Aramid Rafa
სახელითა მამისა და დაცისა და დასულისა წმინდისა და ჩვენთან არს ღმერთი. დღეს მინდა გესაუბროთ მორწმუნე ადამიანის ცხოვრების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ასპექტზე, რასაც ქვია თუ როგორ რწმენაში უნდა იყოს ადამიანი და როგორ უნდა ცხოვრობდეს ის ეკლესიურად. ხშირად ჩვენ როცა ვსაუბრობთ ეკლესიურ ცხოვრებაზე, გვაქვს ხოლმე წარმოდგენა იმისა, რომ საკმარისია ჩვენ აღსარება ვთქვათ, ზიარება მივიღოთ, საკმარისი არის ეკლესიაში მოვიდეთ, წირვალსაც მოусმინოთ და ამით შესრულდება ის ახალი აღთქმის ჯული, რაც ქრისტეს მიერ არის დაწესებული. და ხშირად ჩვენ ანგარიშს აუწევთ ხოლმე იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული აღსრულება სარწმუნოებისა არ ნიშნავს რწმენაში ყოფნას. დღევანდელი წაკითხული სახარება სწორედ აი ამ თემას ეძღვნება, სწორედ ამ თემის განშლისათვის არის საჭირო. ეკლესია დღეს კითხულობს ამ სახარებას იმისათვის, რომ ადამიანებს აუხსნა თუ რა არის ჭეშმარიტი რწმენა და ჭეშმარიტი რწმენაში ყოფნა. იესო ქრისტე, როდესაც ქადაგებდა, მასთან ერთი მაწვილი მივიდა და უთხრა, სახიერო როგორ შეიძლება გწონდეს? ანუ ის მიდის კაცთან, რომელზეც ადამიანები ლაპარაკობენ ზოგიერთი კარგს, ზოგიერთი ცუდს, ზოგი განიკითხავს, ზოგი კარგს ლაპარაკობს, ზოგი რწმენით არის მის მიმართ განწყობილი. აი ესეთ ადამიანთან მიდის და ეუბნება სახიერო. უფალი კითხვით უპასუხებს, რა ისამეყლიო სახიერითო? სახიერი ხო მარტო ღმერთია არის. შეეკითხა. რატომ შეეკითხა? მოდი ამას ასე ვთქვათ, განვიხილოთ. ისრაელის ერი, რომელიც ღვთისმშეული ერი იყო და მოწოდებული იყო ღვთისაგან იმისათვის, რომ მათ უნდა აღესრულებინათ დედამიწაზე ღვთის ნება და ეცხოვრათ იმ ცხოვრებით, რომელიც ცხოვრებითაც საბოლოო ჯამში მიიღებდნენ ერისა და თითოეული ადამიანის სულის ცხოვრებას, ასეთ ერს, რომელსაც წინასწარმეტყველები გამოუგზავნა უამრავი ღმერთმა, ბოლოს როდესაც შეატყო, რომ ღვთისმსახურო გზას გადაუხია, ღმერთმა გამოუგზავნა თავისი მხოლოჭობილი ძე. არა მხოლოდ იმისათვის, რომ მათთვის რაიმე ჭკუა დაერეგებინა, არა მხოლოდ მარტო იმისათვის, რომ მათთვის რაღაცა ესწავლებინა, არამედ იმისათვის, რომ ებრაელ ერს დაენახა თუ რას ნიშნავს ჭეშმარიტი რწმენა. იმიტომ რომ თვით ქრისტე თავისი ცხოვრების მაგალითით იყო მთელი არსების რწმენა. ის მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულს აფრთხილდა, ის მხოლოდ და მხოლოდ სიკეთეს აკეთებდა. და ადამიანები სამწუხაროდ ზოგიერთი ხედავდნენ, ზოგიერთი ვერ ხედავდნენ. ეს მაწვილი, რომელიც მივიდა, მას ეთყობოდა, რომ კარგ ოჯახში იყო აღზრდილი, კარგ ნიადაგზე იყო დაბადებული, ანუ მას ჰქონდა საწყისი მიცემული ოჯახისაგან იმისა, რომ უნდა ეცხოვრა ღვთისმსახურო ცხოვრებით და როდესაც მიდის და ხედავს ქრისტეს ქადაგების დროს, ხედავს მასში არსებულ ამ სიყვარულს მოპასისა და ღვთის მიმართ, ეუბნება ასეთ სიტყვას სახიერო. და მართლაც სახიერი ნიშნავს, ეს სიტყვა ნიშნავს უკეთილ შობილეს, მიმტევებელს, ესე ვთქვათ, ამაღლებს და მართლაც ღმერთის ასე ვთქვათ, შესაბამისი სიტყვა არის ეს, როდესაც ღმერთს მიმართავენ სახიერით, ანუ ყოვლად მოწყალეს ნიშნავს, ყოვლად მოწყალეს ნიშნავს, ანუ ყოვლად მოწყალების კონცეფტს ნიშნავს. და ამ კითხვით იმიტომ დაუბრუნდა ეს კითხვა ქრისტემ მაწვდს, რომ აინტერესებდა მასში მართლაც იყო რწმენა თუ არა. და შემდგომ ეკითხება, როგორ შეიძლება ესე ვთქვათ, გავხდეო, ესე ვთქვათ, მორწმუნე, ანუ როგორ შეიძლება ვცხონდე, ვაცხოვნო ჩემი სულიო, ქრისტე უნდა რომ ცნებანიო დაიმარხეო. ანუ ამოწმებს ქრისტე, რამდენად არის ამ ადამიანში საწყისი ჩადებული იმისა, რომ ის შეუდგეს ჭეშმარიტ რწმენას, რომ აი არა კაცლა, არა იმუშო, არა იპარო, 10 მცნების შესახებ ესაუბრება.
ესენი მე ბავშვობიდან დავამარხეო. ესენი ყველაფერიო გავაკეთეო და კიდევ რა არისო საჭირო რომ მე მივიდე მერთან. აქ საუბარი არის მდიდარ ჭაბუკზე, მაგრამ ჩვენ არ უნდა გავიგოთ პირდაპირ გაგებით რომ მხოლოდ და მხოლოდ მდიდრებს ეხება ეს. მდიდარი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც წუთის სოფელსაა გამოკიდებული. ადამიანი შეიძლება ღარიბი იყოს, მაგრამ წუთის სოფელს ისე იყოს გამოკიდებული, მისთვის სასუქებელი არ არსებობდეს და არ არსებობდეს ღმერთი. ანუ ეს სიმდიდრის ქონების სურვილი შეიძლება ზოგს აქვს ბევრი, ზოგს ცოტა აქვს, მაგრამ ვინ არის მიჯაჭვული აი ამ ქონებას. სავარი ეს არის. და მართლაც ეუბნება ამ ბაზოს, მოდიო ეშენო, გაქო დიდი სიმდიდრეო, გაყიდე ყველაფერიო, დაურიგე ულახკებსო და მე შევომიდექიო. აი როგორი სიტყვა, ხო, საინტერესო. შეგიძლია კი უფლისათვის ყოველივე გაიღო. რაც შენ ამ წუთის სოფელში მოგწონს და მიბმული ხარ იმაზე. შეგიძლია ეს გაიღო. აი ეს კითხვა იყო ის მიერ. რა თქმა უნდა, ამ ბაზოს გაუჭირდა. ბრძოლა დაეწყო იმისა, რომ განშორებოდა წუთის სოფლისეულ სიამოვნებას, განშორებოდა იმ მდგომარეობას, ამ მდგომარეობაშიც ის იმყოფებოდა. და ქრისტე კიდევ მეორე საუბრობს არა მდიდარზე, როგორც მხოლოდ და მხოლოდ სიმდიდრის მქონე ადამიანზე, თორემ ჩვენ ეკლესიის ისტორიიდან ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით იმისა, რომ მდიდარი ადამიანები სიკეთეს აღასრულებდნენ, ბევრ კარგ საქმეს აკეთებდნენ და ხელმოქმედებას ეწეოდნენ და გაჭირებულ ადამიანებს ეხმარებოდნენ. ეს რა თქმა უნდა სიკეთის ქნა არის და ამას უფალი არავის არ დაუკარგავს. მაგრამ საუბარი ამ შემთხვევაში კიდევ მეორე არის წუთის სოფელი რამდენად გიყვარს, რამდენად არის მდიდრად შემოსული შენ სულში წუთის სოფლისეული ამაოება. შეგიძლია თუ არა მიატოვო ის. აი ამაზეა ლაპარაკი. რა თქმა უნდა ამ ყვავილმა ვერ იტვირთა ეს ჯვარი, ვერ აღიღო ეს ჯვარი. მას რომ ეთქვა ქრისტესთვის, კი ბატონო, გავყინე, შეიძლება ქრისტეს ეთქვა მისთვის, არ არის საჭირო ყველაფრის გაყიდვა. არ არის საჭირო ყველაფერი მოიშორო. აი შენი სიკეთე გააკეთე, დაეხმარე გაჭირებულებს და ასე გააგზავნე ცხოვრება. შეიძლება ასეთი სიტყვა ეთქვა შენ გაუჭირდეს. არ ეთქვა რომ ინათ ვარ აუცილებლად ასე ვთქვათ ყველაფერი ქონება, ყველაფერი გაყიდე, მოიშორე თავიდან და ჩემთან ერთად იარაღო. კი ეს სიტყვა უთხრა, მაგრამ არა იმისათვის, რომ მართლაც ეს აღესრულებინა, ეს ხო გამოცდა მათთვის. შეეძლო თუ არა მას მიიღო ქრისტეს ჯვარი, აღეღო თუ არა ჯვარი. ამიტომ უფალი ამბობს, რომ ძალიან ძნელია მდიდარი ადამიანისთვის სასუქეელში შესვლა. და კიდევ მეორე გადატანითი მნიშვნელობით არის ის ადამიანები, ვინც წუთის სოფელზე არიან ჩამოკიდებულები, წუთის სამამულოებაზე არიან ჩამოკიდებულები და მათთვის მხოლოდ და მხოლოდ ქონების შეძენა არის, ქონებაზე ზრუნვა არის მთავარი, რა თქმა უნდა, მათთვის ძნელია სასუქეელში მომედრა. შეიძლება გარეგულად აღასრულოს ამ ადამიანმა 10 მცნება არ ჩაიდინოს სოდა, ჩვენ ხშირად მომხსენია აღსარებაში მოსულ ადამიანებს ვთქვით, რომ არ მომიკლავს, არ მომყარია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც უყურებ ამ ადამიანს, ხშირად სიყვარული არ აქვს ის. აი რომ უთხრა ამ ადამიანს ახლა ისევე როგორც ქრისტემ უთხრა, აი ყველაფერი მიატოვე, გაყიდეს, ყველაფერი შენი ქონება და შემოუდექი ქრისტეს. ახთი მონაზონია რაღაც შეიძლება ვერ გაგვიდეს, ვერ გადავიდეს ამ მდგომარეობაში. ეს არ ნიშნავს, აი სწორედ ჩვენ ამაზე გქონდა საუბარი, არ ნიშნავს ეს მორწმუნეობას. ეს არის ნერთმილი მორწმუნეობა, როდესაც შენს გულში არ არის აღებული სანთელი, რომელიც ამბობს, მე შემიძლია ქრისტესთვის თავიც კი დავწყო. აი დავჩავიხედოთ ყველამ ჩვენ გულებში და დავფიქრდეთ, ამთია ეს სანთელი თუ არ ამთია. აი როცა აი ესეთი სანთელი აინთება ჩვენს გულებში, მე შეიძლება ვთქვათ, რომ უფალთან ახლონი ვარ. მაშინ ჩვენი გული განთმება ქრისტეს სიყვარულით და ქრისტეს სიყვარული ჩვენ ისევ და ისევ სიკეთეს მოგვანიჭებს, მათსა და წყალობას მოგვაჭერს და მაშინ მართლა სახიერი იქნება უფალი ჩვენთვის. მაშინ გახდება სახიერი უფალი ჩვენთვის. ამ მაწვილის გარდა ასე ვთქვათ, ეს სიტყვა ძალიან გაუკვირდათ მოციქულებს. და შემდგომ უფალმა თქვა, რომ აი ეს სიტყვები, რომ ძალიან ძნელიაო, ნემსის ყუთშიო, უფრო ადვილად გაძრებაო, აქლებიო, ვიდრეო მდიდარი შევაო, გაუკვირდათ ეს სიტყვა, როცა თქვა,
როგორ შეიძლება რომ ნემსის ხუთში აქლემი გაძრეს და ხალი ეუბნება ბოლოს ამთავრებს ამ სიტყვებით რომ რაც შეუძლებელი არის კაცთათვის შესაძლებელია ღვთისათვის რას ნიშნავს ეს მოდი ესეც კარგად ავხსნათ შეუძლებელი ამ შემთხვევაში ადამიანისათვის არის სრულად გახდეს მორწმუნე რა თქმა უნდა ჩვენ ვერ მივახცევთ ალბათ ვერასოდეს იმ იდეალურ მორწმუნე მდგომარეობას რასაც ჩვენ გვევალება რაც მოგვეთხოვება მაგრამ თუ ჩვენში იქნება ქრისტეს სიყვარული თუ ჩვენში იქნება მოყვასის სიყვარული თუ ჩვენში იქნება თუნდაც აი ეს სურვილი შინაგანი სურვილი იმისა რომ ქრისტესათვის ყველაფერი დავითმოთ და გავაკეთოთ რა თქმა უნდა უფალს შეუძლია მოგვანიჭოს ჩვენ სასუფეველის დამკვიდრება მის ხელშია მიუხედავად იმისა რომ ჩვენ არ ვართ ღირსნი არ ვიქნებით ღირსნი სასუფეველისა ის მაინც მოგვწევთ ჩვენ ამას თუ კი ჩვენში აი თუნდაც ეს პატარა სანთელი იქნება ანთები ამიტომ დავხდეთ საყვარელო და ვეცადოთ იმას რომ წუთის სოფლის ამავოებას ნუ დავაყენებთ ყველაფერზე მაგრამ ხანდახან არის რაღაცა მომენტი როცა ჩვენ ვდგებით რაღაცა საზღვართან აი საზღვარიდან გამყოფია თითქოს აი ახლა ჩვენ რას ჩავიდეთ რას გავაკეთებთ მაგალითად ხო რას მოვიმოქმედებთ ქრისტიანულად მოვიქცევით იმ შემთხვევაში თუ ამ სოფლისეულად მოვიქცევით აი ნუ ძალიან მარტივი ესე ვთქვათ მაგალითი რომ მოვიტანოთ შეიძლება ვთქვათ ასეთი რაღაც მაგალითად მოვიდათ მეზობლები ჭუბი ხო ეს ხშირად ხდება ასეთი რაღაც მოვიდათ ერთმანეთში ჭუბი ერთი მორწმუნე მეორე არა მორწმუნე ადგა თუ რამე პირზე მოადგა ყველაფერი უთხრა და მორწმუნე ფიქრობს დაუბრუნო პასუხი და ორჯერ უარესი უთხრა თუ ქრისტეს სიყვარული დავითმო თუ კი დაუბრუნა პასუხი და თუ კი ასე ვთქვათ იმ ემოციას აყვა რაც იმ ადამიანმა არაეკრესიულმა არა ქრისტიანულად მაცხოვრებელმა გააკეთა იგივეს გააკეთა კიდევ უარეს ხო რა თქმა უნდა თავისთავად ხადია რომ არანაირი სანთელი ჩვენს გულში არ ანთია არანაირი სათნოება და ქრისტეს სიყვარული ჩვენში არ არის და მხოლოდ წუთის სოფლის ამოება არის გამეფებული და თუ კი ეს ადამიანი დაითმოს და იტყვის რომ მერთმა მიუტევოს რა ვქნათ შეიძლება ძალიან გული მეტკინა ახლა ამის სიტყვებისგან ძალიან დამომცირა მაგრამ მერთმა მიუტევოს მეც მომიტევოს მასაც მიუტევოს და მე ადგება და წაიკითხავს ლოცვას მოძურეთა და მაჭირებელთა და ილოცებს იმისათვის რომ ადამიანს გონება გაუჩნდეს უყავმა კაცთმოყარებისკენ მოაქციოს კეთილის ყოფობისკენ მოაქციოს და შეუდოს უფალმა ამ ადამიანს თავის ცოდვანი ასეთ უცხოს წაიკითხავს თუ ამას აკეთებს ადამიანი რა თქმა უნდა მაშინ ქრისტეა მაშინ ქრისტესადმი სიყვარულია და რა თქმა უნდა სანთელი კი არა კელაპტარი ყოფილა მაშინ ანთები ასე რომ საوارენო ეს მარტივი ძალიან მარტივი მაგალითად ამაზე ბევრად უფრო ძიმე შემთხვევები გვემართება ხოლმე ხშირად ჩვენ ვერთავ ჩვენ თავს და წუთის სოფლის ამოებაში ვარდებთ ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა არა მარტო ჭუმზე ალაპარაკი და არა მარტო კამონზე ალაპარაკი ეს შეიძლება იყოს ქონების გაყოფაზე და 1000 ასეთი შემთხვევა არის ყოველთვის ამოდიოდეს მორწმუნე ადამიანი ქრისტიანი ადამიანი ქრისტეს მცნებებისაგან ქრისტეს სიყვარულისაგან შეიძლება ბევრი ჩვენ არ ვიცოდეთ არ გქონდეს საკითხული იონე უფროპირის განმარტებები და ასე შემდეგ არ გქონდეს აპოლოგეტიკა საკითხული და ასე შემდეგ ნებისმიერი სხვა წიგნები მაგრამ ჩვენში ხომ არის ქრისტეს სიყვარული აი ქრისტეს სიყვარულის გამო დათმენა არის ყველაზე დიდი სამხედრო დავითმოთ ქრისტეს სიყვარულისათვის მიუტევოთ ერთმანეთს ვაპატევთ შენდობა მიცემთ თუ განვიკითხეთ მეორე დღეს შენდობა ვითხოვთ და ასე შემდეგ აი ესე ვიცხოვთ აი მაშინ იქნება ეს სწორედ ის გზა რომელსაც უფალი მოგვიწოდებს რომელ გზასაც უფალი უწოდებს სწორედ აი მის ცხოვნების გზას და რაც შეუძლებელია კაცთათვის ამე ჩვენგან შეუძლებელია ჩვენი ერთმანეთის ცხოვნება არ შეუძლია არც ჩვენი თავის ცხოვნება შეუძლია ღმერთს და ის მოგვანიჭებს ამ წყალოსა და მაგს ერთმანეთს დაგლოცოთ რასაც დაგაცნოთ სიკეთე სიხარული ბედნიერება ჯანმრთელობა მოგეთხოვა გონების თვალი აღვიხილოს და დაგვანახოს
ერთმანეთის სიყვარული და არა ბოროტება. ბოროტებას აქვს ასეთი უნარი, რაც უფრო აფუებ, რაც უფრო ბევრს ფიქრობ, რაც ბევრს გააკეთებ, მთელ გულს იკავებს. სიყვარულს აქვს ასეთი თვისება, რაც უფრო ბევრია სიყვარული, შენში ბოროტება იშრიდება. და ადამიანის გულში იმდენი სიყვარული უნდა იყოს, რომ ბოროტების ადგილი აღარ უნდა დარჩეს. მე თქვა დაგლოცო.